მას შემდეგ რაც S24 სერიის ფლაგმანურ სმარტფონებს გავეცანით, უკვე დრო დადგარო შედარებით უფრო ბიუჯეტურ Samsung-ის სმარტფონებზეც ვისაუბრო. დღეს ჩემთან ერთად არის A სერია, A15 და A25, რომლებიც ფიქრობ უფრო ისეთი ადამიანებისთვის არის შექმნილი, რომლებსაც Samsung-ი როგორც ბრენდი ძალიან უყვართ, ძალიან კმაყოფილნი არიან მათი ინტერფეისით, მაგრამ შედარებით უფრო ბიუჯეტურ ფასად უნდა სმარტფონის შეძენა. გადავიდეთ ამ სმარტფონების დიზაინზე და დასაწყისში გეტყვით, რომ A15 ჩემთვის ძალიან ელეგანტურად გამოიყურება, იმიტომ რომ უკანა მხარეს რაღაც სარკისებრი პანელი გვაქვს და რო უყურებს საკუთარ თავს ხედავ. გარდა ამისა, ხვდებით მათი დაფარვის მქონე კანტებს, რომელიც ფიქრობ ძალიან დიდი პლუსი არის, რადგან კანტები არის უმეტესად ის ადგილი, სადაც ყველაზე მეტად ეტყობათ ხოლმე სმარტფონებს ნათითურები და სულ წმენ და არ გჭირდება A15-ის შემთხვევაში. ასევე გვაქვს პატარა key island-ი, რომელიც არის მარჯვენა მხარეს ოდნავ ამოწეული ჩართვისა და ახმის მარეგულირებელი ღილაკების კუნძული. აი, რაც შეეხება A25-ს, აქ უფრო განსხვავებული ტექსტურა გვაქვს და აქაც გვაქვს პრიალა უკანა მხარე და A15-ის მსგავსად აქაც გვაქვს მათი დაფარვის მქონე კანტები და აქაც ხვდებით key island-ს ამოწეულ ხმის მარეგულირებელსა და ჩართვა გამორთვის ღილაკს. რამაც მეპირადად გამოოცა არის ის, რომ 2024 წლის სმარტფონებში ხვდებით 3.5 მმ-იან აუდიო ჯექს, რაც ფიქრობ ძალიან ბევრ მომხმარებელს გაახარებს. სმარტფონებს ხედავთ, რომ აქვს ოდნავ კორპუსიდან ამოწეული კამერები და Samsung-ისთვის დამახასიათებელ ვიზუალს ძენს A სერიას. გადავიდეთ ამ სმარტფონების ეკრანებზე. ზოგადად Samsung-ში რაც მიყვარს, მიუხედავად იმისა, თუ როგორი ბიუჯეტის სმარტფონი შექმნა Samsung-მა, ყოველთვის მწარმოებლებთან შედარებით უკეთესი ეკრანები აქვს. თუ დაუშვათ სხვა მწარმოებლები იყენებენ მაგალითად IPS პანელს, ამ შემთხვევაში გვაქვს Super AMOLED პანელები ძალიან კონტრასტული და კარგი ფერებით. მაქსიმალური სიკაშკაშის მაჩვენებელი საკმაოდ კარგი გვაქვს ამ სმარტფონებში. A15-ში ხვდება 800 ნიტი, ხოლო A25-ში 1000 ნიტი. ზოგადად სრულიად საკმარისია ეს მაქსიმალური სიკაშკაშე სმარტფონებისთვის, რომ მზის ნებისმიერ პერიოდში შეუძლებელი გამოვიყენოთ სმარტფონი, მაგრამ იმისთვის არის ზოგადად მაღალი ნიტები შექმნილი, რომ ამ მაღალი განათების პირობებშიც კი შეინარჩუნოს კარგი ფერები და კარგი დინამიური დიაპაზონი სმარტფონის ეკრანებმა. და შეიძლება ითქვას, რომ ამ საფასო კატეგორიაში მისაღებია ესეთი მაქსიმალური სიკაშკაშე. გადავიდეთ ამ სმარტფონების წარმადობაზე. დავიწყოთ A15-ით, რომელშიც ხვდება MediaTek Helio G99. საშუალო კლასის ჩიპსეტი არის და საშუალო დატვირთვაზე ნებისმიერი ტასკის გაშვება უპრობლემოდ შეუძლია. თამაშებსაც გაუშვებთ, თუმცა ვერ გეტყვით, რომ მაინც და მაინც უმაღლეს რეზოლუციაში. აი, A25-ს რაც შეეხება, აქ უკვე Exynos-ის ჩიპსეტი გვაქვს, 1285 ნანომეტრიანი ჩიპსეტი და ესეც დაახლოებით იგივე კლასის ჩიპსეტი არის, ოღონდ შედარებით უფრო მძლავრი და უფრო დატვირთული დავალებების შესრულება შეუძლია. და იდეალური არის მულტიტასკინგი ინგლისურსაც ფიქრობ ისეთი მომხმარებლებისთვის, რომლებიც ამ ტელეფონს გამოიყენებენ, ძალიან კარგი დეტალია. რაც შეეხება ოპერატიულ მეხსიერებასა და შიდა მეხსიერებას, 4 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერებითან 6 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერებით გვაქვს და 128 გიგაბაიტიანი შიდა მეხსიერებით A15, ხოლო A25 გვაქვს 6 გიგაბაიტი ოპერატიულით და 128 გიგაბაიტი შიდა მეხსიერებით. თუ დაუშვათ და თქვენთვის საკმარისია რა აღმოჩნდა ამ სმარტფონის 128 გიგაბაიტი შიდა მეხსიერება, ისიც გასათვალისწინებელია, რომ SD ბარათის მოთავსების შესაძლებლობაც გაქვთ. გადავიდეთ კამერების ნაწილზე. მას არია ბიუჯეტური ფასის სმარტფონებია, თუმცა საკმაოდ კარგი კამერები აქვს, რომელზეც მინდა რომ დეტალურად ვისაუბრო. ორივე სმარტფონში გვხვდება 50 მეგაპიქსელიანი მთავარი კამერა, უბრალოდ A25-ში გვაქვს ოპტიკური ფოტო სტაბილიზაცია, მაგრამ A15-ში არა. კიდევ ერთი განსხვავება უნდა აღვნიშნო, რომელიც ეხება ultra wide კამერას. გვაქვს 8 მეგაპიქსელიანი ultra wide კამერა A25-ში, ხოლო A15-ში გვაქვს 5 მეგაპიქსელიანი ultra wide და რაც შეეხება მესამე კამერას, რომელიც არის 2 მეგაპიქსელიანი მაკრო, ორივე სმარტფონში ერთი და იგივეა. რაც შეეხება წინა selfie-ს კამერებს, რომლებიც არის 13 მეგაპიქსელიანი ორივე, უკეთესი სენსორი აქვს A25 და შესაბამისად უკეთეს ფოტოებს გადაიღებს. ვიდეო გადაღების შესაძლებლობაც უნდა აღვნიშნოთ, რა თქმა უნდა, 4K რეზოლუციასა და 30 FPS-ში შეუძლია ვიდეოს გადაღება A25, ხოლო A15 1080p 30 FPS-ში. ორივე განხვდება 5000 მილიამპერ-საათიანი ელემენტი, 25 ვატიანი სტრაფი დამუხტვით და ბოლოს მინდა შევეხო ამ სმარტფონების ოპერაციულ სისტემას. როგორც კი 5-დან ამოვიღებთ, გვხვდება Android 14 და One UI 6.1, რომელსაც სტანდარტული Samsung-ის საფირმო ინტერფეისი აქვს, როგორც გვხვდება დაუშვათ Samsung-ის ფლაგმანურ სმარტფონებში. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ როგორც Samsung-ი გვეუბნება, რამოდენიმე წლის განმავლობაში მოვა ორივე სმარტფონზე განახლებები. ახლა კი მინდა რომ ჩემი აზრი გითხრათ ამ სმარტფონების შესახებ. A25 არის 700-800 ლარი საფასო კატეგორიაში სმარტფონი, A15-ს რაც შეეხება, არის საშუალოდ 400-500 ლარიანი საფასო კატეგორიაში.
კონკრეტულად A25-ზე უნდა გითხრათ ჩემი აზრი და მის საფასო კატეგორიაზე, რადგან შანშან ამ ფასში შეგეძლოთ შეგეძინათ A54, რომელიც ამ მოდელზე უკეთესი სმარტფონი არის ჩემი პირადი გადმოსახედიდან. მაგრამ A25 უფრო ზედა სეგმენტში ავიდა და ვფიქრობ A54-ის შემცვლელი შემდგომი მოდელი კიდევ უფრო მძლავრი და უკეთესი იქნება. მას შემდეგ, რაც ამ სმარტფონებზე ვისაუბრეთ, გაჩნდა კითხვა, თუ ვისთვის არის ეს ორი სმარტფონი შექმნილი. ალბათ ისეთი ტიპის ადამიანისთვის არის A25 შექმნილი, რომლებსაც ძალიან უყვართ Samsung-ის ბრენდი და მისი ინტერფეისი, მაგრამ კარგი კამერა, კარგი ეკრანის ჭირება შედარებით უფრო ხელმისაწვდომ ფასად. აი, A15-ის შემთხვევაში კიდევ უფრო ბიუჯეტურ ფასად შეუძლიათ ისეთი სმარტფონის შეძენა, რომელიც სხვა საშუალო ტიპის ოპერაციებს, თუნდაც ინტერნეტს ან სოციქსელებს უპრობლემოდ გაუმკლავდება. ტრადიციულად, თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ A სერიის შესახებ, შეგიძლიათ ეწვიოთ ვიდეოს ქვეშ მითითებულ მულს. ჩვენი ახის გამოწერა არ დაგავიწყდეთ, რათა მომავალი მსგავსი ვიდეოები არასდროს არ გამოგჩეთ. მე კი შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.